ჩვენ ჩავატარეთ ძალიან დიდი სამუშაო წინა საარჩევნო პერიოდში. ჩვენ შევხვდით დაახლოებით 20,000-მდე ამორჩეველს. აუცილებლად გამიმარჯვებთ ამორჩევნებში, იმიტომ რომ ხალხს უნდა აღშენებულა, ხალხს უნდა წინსვლა, ხალხს უნდა გაზრდილი პენსია, უკეთესი განათლება, უკეთესი ჯანდაცვა, ახალი სამუშაო ადგილები. მე მჯერა ჩვენი ხალხის, მე მჯერა ფოთელების, ჯერა ჩვენი გურული დებისა და ძმების, ჯერა ჩვენი დევნილების, ისინი სწორ არჩევანს გააკეთებენ რვაში, ვერაფერს ვერ გაგვიყალბებენ. Როგორც არ უნდა ეცადოს ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქიული კლანი, ფოჩი წარმოდგენილი ბესელიას კლანად, თავის განშტოებული კლატარია, ხახუბია და ასე შემდეგ. ამ ადამიანების ამოცანა ცხოვრებისეული არის ფულის შოუნა. აი მე მათ კამპანიაში სხვა პოზიტივი ვის მსგავსი ჩვენ არ დაგვინახავს, ნახეთ დიდი ფულის ხარჯვა. მეტი არაფერი. ესეთი ადამიანები ქართულ ხალხს არჩევას ნამდვილად ვერ წაართვან. ჩვენ ჩვენი კომპეტენციით, ჩვენი პატიოსნებით აღუდგებით წინ და დავიცავთ ჩვენი ამომრჩევლების ხმას.